ჭირის უფრას ვინ მართავს, ფრთებს ვისორებ ღვთის მადლით, საქართველო მიყვარა და საქართველოს ვიცავდი. მომბღავიან ბიჭები, დრო მიმედებს დიალი, სიკვდილს არ ვაპირებდი სიჭაბუკის ტრფიალით. ცოცხლობ უფლის უფლებით, შავ ჩარჩოში ვინ გაძლევს, მე ჩემს როლს ვასრულებდი ჩემ საყვარელ მიწაზე. ნუ მიდირებს მურავინ ბედი, მაინც ბედია, ჩემი თავსას თუ მალი იბერიის მთებია, ჩემიც მათ ნაფიცები, ჩემ სიმღერებს მღერია, ჩემ სიმღერებს მღერია. მიწა იქცა იებად, კვლავ დიდია წტუნება, ალბათ მეპატიება, სახლში არ დაბრუნება. რა ვქნა ხმა რომ მიწყდება, ბედის რა მინება, დედა ნუ გამიწყრება, სადრფოს ნუ ეწყინება. მზე ქართული სისმავი ისევ იფრენს არწივად, საქართველოსისათვის ღირდა თავის განწირვა. ნუ მიდირებს მურავინ ბედი, მაინც ბედია, ჩემი თავსას თუ მალი იბერიის მთებია, ჩემიც მათ ნაფიცები, ჩემს სიმღერებს მღერია, ჩემს სიმღერებს მღერია. რავი, რამდენჯერმე მქონია მომენტი, რომ ჩავფიქრებულო, რომ აი ადამიანი რო გარდაიცვლება ახლობელი ჩვენი, ხვდები რომ ხანდახან შეგელო მეტი მოფერებოდი, მეტი მოსიყვარულებოდი, მეტი გესიამოვნებინა ამ ადამიანისთვის და უბრალოდ აღარ არის ადამიანი და აღარ გაქვს ამის შანსი ცხოვრებაში. ესეთი ლექსი გამომივიდა. უი საწყალიო, ნათელში ამყოფოსო, მისი სულიო, დაგვწყვიტა გულიო, შემეცოდაო, არ ქონდა ცოდვაო, არც ვინმეს ცხენინება არ იცოდაო. ვერ ვიჯერებო, გუშინ ვნახეო, სულ თვალწინ მიდგას მისი სახეო, ერთად ვიყავითო, მაშინო, ამ დღესო, მერე მოხვებიან რაღაცა ამბებსო, გაიცინებენო, სევდა ნარევადო, ღიმილი შეაშებად სახეზე, ნახევრადო, მერე მოიცხენენ, აქ არ არისო, ნათელში ამყოფოსო, საწყალიო, მერე დაიწყებენ დროს რა მოჰქონდაო, მოვფერებოდითო, შანსი ხომ მქონდაო, ძალზედ დაგვაკლდაო, გძულს ეს ფაქტებიო, მთელი ცხოვრება მოგვენატრებიო. იცით, ეს ყველაფერი უბრალოდ სიტყვებია, უბრალოდ სინანული სიტყვებით ითქმებიან, უბრალოდ დასასრული, უბრალოდ დასაწყისი სიცარიელისა და დანაკლისის. კაცი რომ მოკვდება, გულებს აკლდებიან, ზოგისთვის მეტია, ზოგისთვის ნაკლებია, გულში ყველა მალავს საშინელ ჩანაფიქრებს, რომელიც სიკვდილის დღეზე ჩაგვაფიქრებს. ყველასთან მობრძანდება სიკვდილი უკითხავად, ვერ ვინ ვერ ავცდებით მას განუკითხავად, სანამ მოეტევა, სანამ მოეთრევა, დავფიქრდეთ ერთ რამეზე და დრო ვერ მოგვერევა. დღეს ხომ ცოცხლები ვართ, მოდით მოვეფეროთ, ერთურთი შევიყვაროთ, ერთმანეთს შევემღეროთ, თორემ მოვა ის დღე და გვიკითხავს სად არისო, შემდეგ კი იტყვიან რომ უი საწყალიო.